Some of you can't sit on the floor. Niektórzy z was ზოგიერთი თქვენთაგანს არ შეუძლია იათაგზე ჯდომა. Tutaj to zapraszam do przodu. In which case you might want to sit on ამიტომ one მაგ of the chairs შემთხვევაში over there that has a table in დასხედით front. აი ამ სკამებზე. მაგიდის უკან რომ სკამებია. ან აი იქ სკამებზე. Where are my pebbles? Here, Lama. სად არის ჩემი კენჭები? Oh, good pebbles. მაჩვენე. Really nice. Dorota chose one by one. ხო, კარგი კენჭებია. დოროტამ სათითაოდ აარჩია. Where they were მაღაზიაში, selling for tone, like სადაც ტონობით ყიდიან, ამ კენჭებს სათითაოდ აარჩია. And this is my mic. მიკროფონი, ეს ინტერნეტისთვის არის. These create a lot of heat. ამ შუქს ძალიან დიდი სითბო მოაქვს. Who's doing the lighting? ვინ არის What? განათებას ვინ აკეთებს? შეუძლიათ სულ ოდნავ რო დაუწიოთ ამ განათებას? Yeah, that's good. That's better. Now I can deal with the lights a little better. ეს უკეთესია. Even though I can't see you all that მიუხედავად well. იმისა, რომ ჯერ კარგად ვერ გხედავთ. To begin with. Ah, perfect. Can you all still see აი, me? აი ეს ყველაზე კარგი არის. მხედავთ? ეს გაცილებით უკეთესია, იმიტომ რომ მეც შემიძლია დაგინახოთ. To begin with, I დასაწყისისათვის მჭირდება სამი მოხალისე, რომელიც არის აქედან, კრაკოვიდან. Who would like to help? ვინ damехმარება? Na początek poprosimy trzy osoby, które gdzieś mieszkają blisko albo są z Krakowa, będą wolontariuszami. Tak, będziemy obserwować, czy trzy osoby, które mieszkają w Krakowie, mogłyby podnieść rękę. One, ერთი, two, მეორე three. და მესამე. You guys come on up here. თქვენ ამოდით აქ. მოდით აქ. I'm usually pretty loud, but we can use the mic. მე Can you guys all hear me in the back? მაღალი ხმა მაქვს, მაგრამ თუ საჭიროა გამოვიყენებ მიკროფონს. გესმით ჩემი უკან? In the back in my loud voice of normal? ჩემი ხმა მაღალი ხმით რომ ვისაუბრო, გესმით? Okay, then maybe we don't need this. მაშინ მგონი არ გვჭირდება ეს მიკროფონი. So be relaxed. Would you translate for these three? გადაუთარგმნე ამ სამს. In a few minutes, and I'll რამდენიმე წუთში და მე განიშნებთ როცა The three of you need to each take one თქვენ of these სამმა უნდა აიღოთ ეს თეფშები. თითოეულმა აიღეთ თითო თეფში. And to go outside with და it. გადით გარეთ. And then you go in three different და directions. წადით სამ სხვადასხვა მიმართულებით და მოძებნეთ ადგილი, სადაც ადგილის მიწის მფარველი სულები არიან. როგორ იცნოთ ეს ადგილი? შეხედეთ, იგრძნობთ ამას. აი, ბავშვი რომ იყო, ამ ადგილს სახელს მოვუფიქრებდი. შეიძლება იყოს ეს რაიმე ხე, შეიძლება იყოს ქვების გროვა, ან კლდე. როდესაც ნახავ, დაინახავთ ასეთ განსაკუთრებულ ადგილს, აიღებთ ამ თეფშს და ზემოდან რაც არის თეფშზე მოისურით. მაგრამ თეფში არ მოისროლო. და რო დაბრუნდებით აქ სადმე დადეთ ეს თეფში. გასაგებია? გვყავს ბავშვები აუდიტორიაში? Okay, sometimes I like to send მე Let me finish this. მიყვარს ხოლმე ბავშვების გაგზავნა, იმიტომ რომ I like to send a child with them because children always know იმიტომ რომ ბავშვები ყოველთვის იციან სად არიან ადგილის მფარველი სულები და უფროსებს უნიშნებენ ხო, ანიშნებენ ხოლმე. Volunteers go ahead with your introduction. A teraz będzie proces wprowadzenia. Witam wszystkich na spotkaniu z lamą. შეგიძლია ახლა წაიკითხო შენი სიტყვა რაც უნდა გეთქვა. I organizatorów, którzy zapraszają Was też na fanpage Lamy. პოლონურად არის შესავალი ლამას წარდგენა. Lama Lena reprezentuje dwie linie, Kagyu i Nyingma. Od lat 70. była asystentką i tłumaczką czcigodnego Wangdora Rinpoche. Jest to postać niezwykła. Dzisiaj zaprosi Was też na niezwykłą przygodę. Jak sama mówi, jest nauczycielką, która się nie mieści w żadnym stereotypie. Queerowa, neuroatypowa, nauczycielka dzogchen, mahamudry, tantry i jogi snu. Oprócz tego ślubowała nigdy nie przyjmować pieniędzy za nauczanie, więc każdy z nas jest tutaj na mocy jej takiej radykalnej szczodrości. Jeśli będziecie chcieli podziękować lamie za nauczanie, to w niedzielę będzie taka formalna ceremonia wręczenia kataków razem z Paramitą. Możecie wziąć kopertę od organizatorów, a osoby, które nie będą mogły tego zrobić w niedzielę, zapraszamy też po każdym wykładzie. Czy jest jeszcze coś, co powinnam dodać? Welcome, Lama Lena. Thank you. To może jeszcze dodamy szybciutko, że gdybyście byli tylko na jednym wykładzie i to dzisiejszym, to po dedykacji zapraszamy Was z katakami, z kopertami, jeśli chcecie oczywiście, i dostaniecie fundusz pańskiej wymiany energii z lamą. So this, should I go ahead? Good to go? შემიძლია დავიწყო? So this first part ეს პირველი ნაწილი is blessing the offerings არის დალოცვა შესაწირის და ამ შესაწირის მომზადება, Pardon a minute. რომ მივუძღვნოთ ეს აი ამ ადგილის მფარველ სულებს. მაგრამ დამავიწყდა მთავარი. ჩემი ჯადოსნური აბების დაფშხვნა. These are mani pills. ეს არის მანის აბები. From His Holiness the Dalai Lama. მისი უწმინდესობა დალაი ლამასაგან. And this is Mendrup. და ეს არის მენდრუფი. From the wild yoginis of Kanur. კანურის ველური იოგინებისაგან. These are some remarkable women. ესენი საოცარი ქალები არიან, They used to work all winter breaking rocks on the road all რომელიც მთელი ზაფხული მუშაობენ და აქვთ ქვები ზურგით. აშენებენ გზას ძალიან მაღლა მთაში და გზა გააკეთეს, რომ ზამთარში შეძლონ ჩამოსვლა და სწავლებების მიღება. ისინი მთელი ზაფხული მუშაობდნენ, რომ აი ცოტაოდენი ფული გაეკეთებინათ, რომ სწავლების მისაღებად ჩამოსულიყვნენ დაბლა. ახლა ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომლითაც დასავლელი სტუდენტები ფულს უგზავნიან. მათ რომაც შეძლონ მთელი წელი ნახევარ წლის განმავლობაში რიტრიტში განდგომილად ყოფნა და არ მოუწიოთ მუშაობა. და სწორედ ისინი აკეთებენ ამ განსაკუთრებულ აბებს, რომელსაც მონდრებს ვეძახით. და ახლა მე შემიძლია ეს თქვენ გაგიზიაროთ და ამ ადგილის მფარველ სულებს გავუზიარო. Good. კარგია. It all has to be ground up nicely first. ეს აბები კარგად უნდა დაიფქვას, რომ შემდეგ ბუმპაში ჩავყაროთ. There it is. Tombala Sanje Rinpoche Jumbada me Tamcho Rinpoche Jumbala me Gedun Rinpoche Jamne Kunchok Sumla Chopabo. Tombala me Sanje Rinpoche Jumbala me Tamcho Rinpoche Jumbala me Gedun Rinpoche Jamne Kunchok Sumla Chopabo. Tombala me Sanje Rinpoche Tombala me Tamcho Rinpoche Tombala me Gedun Rinpoche Jamne Kunchok Sumla Chopabu. Now you may take. აი ახლა შეგიძლიათ აიღოთ. Churchela Jeje se pucho pulden boe Nam joran la sundang drupo dang Sanje ten veje pechen le zu Chenom che chang solwa de be tu Dak so gon la ne pe sap so su Ne dang o pan pep su shiwa dang Dang tashi toa de gu so. And then, like all teachings, we begin with refuge and bodhicitta. ყველა სწავლებას ჩვენ ვიწყებთ თავშესაფრის აღებით და ბოდიჩიტას აღძვრით. Both come together ორივე in Guru Yoga. ერთიანდება გურუს იოგაში. You see, ხედავთ? all Buddhas of the ყველა three times, ბუდა, სამივე დროის all ყველა Buddhas of ბუდაბი, the past, წარსულის, all Buddhas of the present, აწმყოსი all Buddhas of the future. და ყველა ბუდა მომავლის. They are the same as ისინი in იგივე the არიან totality of things. ამ ყველაფრის სისრულეში. All sentient beings of the three realms. ისინი იგივენი არიან, Realm of form, როგორც realm of desire, სამი სფეროს გრძნობითი არსებები. and formless realm. სამ სფეროს, ეძახით ფორმის, უფორმო და სურვილის სფეროს. დროის სისრულეში დგება მომენტი ყველა თითოეული გრძნობითი არსებისათვის, ყველა მწერის, ჩიტის, ყველა იდიოტი პოლიტიკოსის, რომელიც ყველა ქვეყანას ჰყავს ასეთები. At some point in time, დროის გარკვეულ მონაკვეთში, ადრე თუ გვიან, ისინი ყველანი ცნობენ საკუთარ თანდაყოლილ ბუდას ბუნებას. და ასე და ამით, ამ შეცნობით ცნობით ერთიანდებიან ერწყმიან სამი დროის ყველა ბუდას, წარსულის, აწმყოს და მომავლის ყველა ბუდას. So really, ასე რომ you cannot separate ვერ გამოაცალკევებ ცოცხალ არსებებს from Buddhahood. ბუდებისაგან. It is inherent to them somewhen ეს მათში თანდაყოლილია, ოდესღაც, that this will be ოდესმე ეს გაცხადებული იქნება, ამის რეალიზება მოხდება. ასე რომ გურუ იოგა, რომელიც არ ნიშნავს მასწავლებლის გაკერპებას, თაყვანისმცემას, როდესაც შეგიყვარდება ქარიზმატული მასწავლებელი ან ლამა. არა, ეგ სისულელეა. Think of a lama as a doorstop. ლამაზე უნდა იფიქროთ როგორც ღია კარზე. We're holding the door open. ან იმაზე, ვისაც თქვენთვის კარი აქვს გაღებული, უჭირავს კარი, რომ ღია იყოს. საითკენ? მეოთხე დროისკენ, რომელიც არის სამივე დროის მთლიანობა. მეოთხე დრო, სადაც ყველა გრძნობითი არსება, თქვენც არიან ბუდები. გურუ იოგა არ არის მასწავლებელზე, როგორც პიროვნებაზე. მისი ხასიათის პიროვნების მიუხედავად. ალბათ გინახავთ, რომ ლამებს სხვადასხვა ხასიათი აქვთ, თავისი პიროვნება აქვთ. ამის და მიუხედავად, ისინი ყველანი მიუთითებენ. ნუ შეეშტერდებით თითს, მაგრამ გაიხედეთ იქით, სადაც თითი მიგითითებთ. გურუ იოგას გაგება გასაგებად ჩვენ ვიძლევით ხოლმე მაგალითს და ვიგონებთ ჩოგიამ ტრუნგპას, რომელიც იყო საოცარი ოსტატი და მასწავლებელი. მაგრამ მისი ხასიათით მას უყვარდა ლამაზი ტანსაცმელი, უყვარდა ვისკის დალევა და უყვარდა ქალებთან ურთიერთობა. ბევრმა მისმა სტუდენტმა ჩოგიამ ტრუნგპას გარეგნულად მიბაძეს, დაიწყეს ლამაზი ტანსაცმლის მორგება, ბევრი ვისკის სმა და ბევრი სექსი. მაგრამ მას ჰყავდა ერთი სტუდენტი, რომელიც იყო მონაზონი. მას არ შეეძლო ლამაზ კაბების ჩაცმა. არ შეეძლო არც ვისკის დალევა. და არც სექსუალური კავშირი ჰქონდა, იმიტომ რომ მონაზონი იყო. შესაბამისად არ შეეძლო არც ერთი ამის კეთება. და ამიტომ ამ მოსწავლემ რეალურად გაიხედა იქითკენ, საითაც ჩოგიამ ტრუნგპა უთითებდა. ეს იყო პემა ჩოდრონი, განსაკუთრებული ლამა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ მისი წიგნები პოლონურად თარგმნილია და სხვა ენებზეც. და გიწევთ რეკომენდაციას, რომ წაიკითხოთ პემა ჩოდრონის წიგნები. რომ გაიგოთ რა არის გურუ იოგა. გურულის იოგა არ არის მასწავლებლის გაკერპება და მისი ხასიათის კოპირება. არა, ეს არის ყველა გრძნობითი არსების სიყვარული. And refuge. და თავშესაფარი. თავშესაფარი არის მეოთხე დროში თავშესაფრის აღება, სადაც ყველა გრძნობითი არსება არის ბუდა. So, to remember that. რომ გვახსოვდეს ეს ბოდიჩიტა და თავშესაფრის აღება, მე ვიწყებ ნებისმიერ ჩემს სწავლებას გურუ იოგათი, რომელსაც წარმოვთქვავ მემკვიდრეობითი ხაზის ლოცვით. Juku kundu zongbo gompo Dorji sempa gyarab dorji dang. Shere singhe bardu shinlap de de dam abzan tata tusum chi. Dzogchen chupe lama la solo deb. Orgyen Pema Junila solo deb. Dorji Chang Chichilo Narudang Marpa Mila Gompo Tsatsapa Na Pupadang Palden Drupa Suk Kargyu Lama Namla Solo Deb Ochen Lama Namla Solo Deb Druchen Lama Namla Solo Deb Kaginawari Lama Namla Solo Deb Shakya Lama Namla Solo Deb Nyendu Dayundran Lama Namla Solo Deb Palkon du Junang Yerme Pa Gun Garab Dorji Jintrak Pa Jeti Den Sume Pai Pa Lama Nam Chi Ten Chong. The way I'm going to do it this weekend. ამ ვიკენდზე შემდეგნაირად გასწავლით. დღეს ვისაუბრებ და გასწავლით მაჰამუდრას. ხვალ გასწავლით მაჰაატის, ანუ ჯოგჩენს. და კვირას ამ ორივეს, ასე ვთქვათ, გავაერთიანებ. მე ვფიქრობ, ეს იქნება ყველაზე უფრო ცხადი ახსნა, რომ არ დაიბნეთ. ახლა მჭირდება მოხალისეები, რომლებიც აქ მყოფებს დაურიგებენ საჩუქარს. სამი ადამიანი მეყოფა. One person shall carry a bowl. Okay, go around and give everybody one of those. დაიარეთ და ყველას მიეცით თითო კენჭი. Za jedną Mahamudra starts. Oh, and მაჰამუდრა იწყება, მომეცით მეც ერთი კენჭი, მადლობა. მაჰამუდრა იწყება with shine with an object. შინეთი, შინე ობიექტით. So for this you need an object. ამისათვის გჭირდებათ რაიმე საგანი, ობიექტი. ეს ობიექტი უნდა იყოს მარტივი, უბრალო, ყველაფრისაგან გამოურჩეველი. არ უნდა ისეთი არ უნდა იყოს, რომ დაგენანოთ მისი დაკარგვა, გადაგდება ან თუ ვინმე მოგბარავთ. არა იღოთ ოქროს პატარა ქანდაკება ამისათვის. არა, უბრალოდ კენჭი, არაფრით გამორჩეული კენჭი. მე დაგირიგებთ თითოეულს ასეთ კენჭებს, რომ გამოიყენოთ დღეს. ესენი ცერის ასე ვთქვათ, წვერის ხელა უნდა იყოს თითის. See, end of the thumb. ხედავ? რამ ხელაა? When you get your pebble, როდესაც მოგცემენ კენჭს, and they should be wandering around. We only have those three bowls. მარტო ამ სამ თასში გვიყრია? და ეს მთლიანად 200 კენჭია? კი ლამა. მაშინ ყველას უნდა იყოს. You're going to როდესაც მოგცემენ კენჭს, find a place in front of you აირჩიეთ წერტილი თქვენს წინ, სადაც მზერა რომ ცხვირს რომ ჩააყოლოთ, სადაც მზერა ბუნებრივად დაეცემა, აი იქ დადეთ კენჭი. ამიტომ გთხოვეთ ზოგიერთს, რომ იქით სკამებზე დამსხდარიყავით. Then you might want to change your seat for a few minutes. თუ ადგილი არ არის თქვენს წინ და ძალიან მჭიდროდ სხედხართ, გადადით. Empty? ცარიელია? დაარიგეთ ყველა? Is that empty? ცარიელია? Then send it back out. A lot of people don't have თუ არა, მაშინ გადააწოდეთ ისევ, ალბათ ზოგიერთს ჯერ კიდევ არ აქვს კენჭი. გადაეცით ეს კენჭები. აწიეთ ხელი, ვისაც არ გაქვთ კენჭი. შეგიძლია წაიღო? Kto nie ma kamyczków, ręce do góry, albo są kamyczki. Yes, but there were people without pebbles. There's always a few that get missed. Okay, anybody not got a კარგით, pebble? არის ვინმე დარბაზში, ვისაც არ აქვს კენჭი? In both Maha'ati and ორივეში, მაჰამუდრასა და მაჰაატიში there are ways of placing your body არის to make this სწავლება easier. სხეულზე, ანუ მითითება იმაზე თუ როგორ, რა მდგომარეობაში, რა პოზაში უნდა გქონდეთ სხეული, რომ პრაქტიკა ადვილი იყოს. არის მაჰამუდრასა და მაჰაატის შორის განსხვავება, კონკრეტულად მზერაში, მაგრამ სხეულის პოზა ერთი და იგივეა. თუ შეგიძლიათ, დასხედით იატაკზე ფეხები გადაჯვარედინებული, როდესაც მარცხენა ფეხი შიგნით გაქვთ და მარჯვენა ტერფი გაქვთ მარცხენა თეძოზე. თუ არა, უბრალოდ მოიკეცეთ ფეხები ისე, რომ მარცხენა, ჯერ მარცხენა და შემდეგ მარჯვენა ტერფი. როდესაც ტერფები თეძოზე გაქვთ, მაშინ ამას ვაჯრას, ლოტუსის პოზას ვეძახით. ეს ძალიან ძლიერი პოზა არის, როდესაც ამ მედიტაციო პოზაში სხედხართ, ვერაფერი გამნებთ. მე მე ერთი კარგი ამბავი მაქვს ამაზე, მაგრამ ახლა ამას ვერ მოვყვები. თუ შეგიძლიათ ახალგაზრდა ხარ, მოქნილი, ძალიან კარგია, რომ მიეჩვიოთ და იჯდეთ ლოტუსის პოზაში. თუ არ შეგიძლიათ, ნახევარ ლოტუსიც, როდესაც მხოლოდ მარჯვენა ფეხი გაქვთ, და მარჯვენა ტერფი გაქვთ მარცხენა თეძოზე. მაგრამ თუ ეს თქვენი ფიზიკური მოქნილობის გამო არ შეგიძლიათ, ამაში არანაირი პრობლემა არ არის, დასხედით სკამზე. ახლა ხელები აიღეთ მარცხენა ხელი, მიიტანეთ დანტიენთან, რომელიც არის 3-4 თითით ქვემოთ ჭიპიდან და შემდეგ მარჯვენა ხელი დაადეთ მარცხენა ხელს. როგორც, ასე ვთქვათ, ხალიჩა, ისე დააფინეთ მარცხენა ხელის გულს მარჯვენა ხელი. თითები ერთმანეთს ეხება თუ არა, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ არ გადააჯვარედინოთ თითები. მათ, ვისაც ურჩევნია სკამზე ჯდომა, თქვენი ბარცაყები უნდა იყოს იატაკის პარალელური, ანუ სკამი უნდა იყოს თქვენთვის კარგი ზომის. თუ მაღალი ხართ, შეიძლება მოგიწიოთ რაღაცის ფეხქვეშ, თუ მოკლე ხართ, დაბალი ხართ, შეგიძლია მოგიწიოთ ფეხქვეშ, ვთქვათ, ბალიშის დადება, მაგრამ თქვენ თვითონ უნდა შეხედოთ, რომ აი ბარცაყები იყოს იატაკის პარალელური. Palms down. Tak, spiną, kolanem i dłonie skierowane w górę. მუხლები ერთმანეთზე You want არ your elbows out a bit, not მიატკვიპოთ, tight. Wasze łokcie też მაგრამ არც ძალიან გაშალოთ ფეხები. ახლა ხელები. You should be able to hold an egg in your armpit. მოადუნეთ ბეჭები და იდაყვები არ მიაბჯინოთ წელს. ნათქვამია ტექსტებში, რომ ისე უნდა გქონდეთ მკლავები, რომ იღლიებში შეძლოთ კვერცხის გაჩერება. მე ვერსად ვერ წავიკითხე და მივაკვლიე რატომ უნდა უნდოდეს ადამიანს იღლიაში კვერცხების გაჩერება, მაგრამ ასე არის ახსნილი ძველ ტექსტებში. ეს ჯდომის პოზა ერთი და იგივეა მაჰამუდრასა და მაჰაატიში. ახლა მაჰამუდრაში განსხვავებულია მზერა და თავის მოყვანილობა როგორ გვაქვს თავი. მაჰამუდრაში ნიკაპი ქვემოთ გვაქვს დახრილი, თავი ქვემოთ გვაქვს დახრილი. You lay your tongue naturally on the roof of your ენა ბუნებრივად არის სასაზე მიდებული. კბილებს და პირს არ კბილებს ერთმანეთს არ ვადებთ და პირს არ ვკუმავთ, მაგრამ ცხვირით ვსუნთქავთ. ახლა თვალები, თვალებიც მზერა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მზერა და უნდა ჩამოაყოლოთ ცხვირს და სადაც ის ბუნებრივად ეცემა მზერა, იქ გაქვთ კენჭი დადებული და ასვენებთ მზერას კენჭზე. სიტყვა შინე ნიშნავს სიმშვიდის საყუდელს, დასაყუდებელს, სიმშვიდის ადგილს. If you learn only this, მხოლოდ ამას თუ ისწავლით შინეს ობიექტით, თქვენ სიცოცხლეს გაიხანგრძლივებთ, წნევა და თუ მაღალი წნევა გვაქვს, წნევა გექნებათ, დაგეწევათ დაბლა, სტრესისაგან მოეშვებით. მხოლოდ აი ამ ეტაპის სწავლით და პრაქტიკით გაიხანგრძლივებთ ცხოვრებას. ასე რომ შეეცადეთ ახლა. გაიმეორეთ თითოეული საფეხური. დაასვენეთ მზერა კენჭზე და შესაბამისად ყურადღებაც დაასვენეთ კენჭზე. კენჭი არაფერს არ აკეთებს. Pebble don't care. არც ადარდებს არაფერი. It has no judgment about you. ის არც ფიქრობს, არც განგკიცხავს შენ. არ აინტერესებს, კარგი ხარ თუ ცუდი ამ პრაქტიკაში. Doesn't care if you think nice thoughts or mean არ აინტერესებს, კარგ ფიქრებს ფიქრობ თუ ცუდ ფიქრებს. Just sits there. უბრალოდ არის იქ, შენს წინ. Doesn't do anything. უძრავად. Slowly. ნელა. Quietly. მშვიდად. Gently. ნაზად. Rest. გაირინდეთ. With the pebble. დაასვენეთ მზერა კენჭზე და გაირინდეთ. If your thoughts natter at you, ფიქრები წამოგეშლებათ. Natter, gibber at you, try to talk to you. ასეთ შეეცდებიან გესაუბრონ ფიქრები. Ignore it. უბრალოდ იგნორი მოახდინეთ, ნუ მიაქცევ ყურადღებას. Pay no attention to what you're thinking. ნუ რანაირ ყურადღებას ნუ დაუთმობ. Pay attention to the pebble. შენი ყურადღება დასვენებული გქონდეს კენჭზე. Let yourself slow down. ნელ-ნელა შენელდი, შეანელე ყველაფერი და ნელ-ნელა გადადი გაირინდე სიჩუმეში, უძრაობაში. For those of you who came to Buddhism seeking peace of mind, იმათთვის, ვინც ბუდიზმში მოვიდა სიმშვიდის საძიებლად, ამ პრაქტიკით იპოვით ამ სიმშვიდეს. დროის განმავლობაში, როდესაც ყოველდღიურად გააკეთებთ ამ პრაქტიკას, უფრო და უფრო მოეშვებით. With your attention resting თქვენ ყურადღების დასვენებას ისწავლით. on your pebble. თავიდან ამ კენჭზე ყურადღების დასვენებით. In the beginning, თავიდან 3 to 5 minutes 3-დან 5 წუთამდე დაჯექით. is a good amount of time თუ დამწყები ხართ, ესეც უკვე კარგი არის. to do this. After a while, რაღაცა პერიოდის შემდეგ 10 minutes, გაზარდეთ დრო 20 10 წუთი, შემდეგ 20 წუთი. Let it grow. და ასე ნელ-ნელა გაზარდეთ დრო. Slowly at your ოღონდ own pace. ნელა გაზარდეთ დრო. Once it has become easy, როდესაც უკვე ადვილი გახდება თქვენთვის, 30 or 40 minutes, რომ ასე გარინდული იყოთ 30-40 წუთი, will have become pleasurable. მაგ პერიოდში, მაგ დროისათვის უკვე სასიამოვნო გახდება ეს პრაქტიკა. ის აღარ დაგჭიმავთ, პირიქით, შეძლებთ ამაში დასვენებას, მოსვენებას, ლუდზე უფრო მეტად მოგეწონებათ. These are the signs და როდესაც that you are ready to move to the შენიშნავ, next step. რომ მოგწონს, ძალიან მარტივია შენთვის აი ასე 40 წუთი ჯდომა და პირიქით გსიამოვნებს კიდევაც, ნიშნავს, რომ მზად ხარ მეორე ეტაპისათვის. the pebble. მეორე ეტაპზე, რომელსაც ვეძახით შინე, საგნის ან ობიექტის გარეშე, გადადებთ კენჭს გვერდზე. და ისე გაირინდებით. Of the pebble აი ეს უძრაობა, რომელშიც გარინდული იყავით, ისევ არის. მაგრამ აღარ გიდევთ წინ კენჭი, რომელზეც ყურადღება გაქვთ დაპყრობილი. თქვენი ყურადღება ახლა ამ უძრაობაზეა დასვენებული. თქვენი ყურადღება თავად ხდება ეს უძრაობა. აღარ გჭირდებათ კენჭი, როგორც დამხმარე ობიექტი, საგანი. To help you slow down. აღარ გჭირდებათ ყურადღების კენჭზე მიპყრობა, რომ შეანელოთ თქვენი გონების ნაკადი. The object is simply stillness, which is no object whatsoever. ობიექტი, თქვენი შინესი, მეორე ეტაპზე, ამ ეტაპზე ხდება თვითონ უძრაობა. სიმშვიდე. So you rest in stillness. და ასე ისვენებ უძრაობაში, ობიექტის გარეშე. And after a little while, not very long, და რაღაც პერიოდის შემდეგ you will find it as easy as resting with an object. შენიშნავ, რომ ესეც უკვე სასიამოვნო და ადვილია შენთვის. შენიშნავ, რომ ის უძრაობა, რომელშიც შენ ირინდები, არ არის დამოკიდებული არაფერზე. მას არ სჭირდება ობიექტი, რომ წარმოიქმნას. It permeates the entire universe. აი ამ უძრაობით სიმშვიდით არის გამსჭვალული მთელი სამყარო. ეს არის ყველა მოძრაობის ქვეშ. As an analogy, ეს ანალოგიაა. Sky space. როგორც ცა სივრცე. აი ეს აქ. Is still. არის უძრავი. I don't mean the air in it. მე არ ვგულისხმობ ჰაერს სივრცეში, მე ვგულისხმობ სივრცეს თავად, რომლითაც გამსჭვალულია, რომელშიც მთელი სამყარო, რომელიც არსებობს მოლეკულებშიც და ატომებშიც, მაგ სივრცეზე ვსაუბრობ. ის არსად არ მიდის, არც მიდი მოდის, არც არსაიდან მოდის. და ის არის ყველგან. ცარიელი. Not a thing. არა რაიმე. And yet, და მიუხედავად ამისა, there is movement. არის მოძრაობაც. Things. საგნები, ნივთები. Like this dorje. როგორც მაგალითად აი ეს ვაჯრა მოძრაობს სივრცეში. If there was no space, სივრცე რომ არ იყოს, it could not move. მაშინ საგანი ვერ გამოძრავდებოდა. Misha, come here. მიშა, მოდი. Around this side. აქედან მომიარე. And go stick this in the solid pillar. წადი აი ეს, აი იქ ბოძში შეარჭე. Well, where they can see you. Over by her. ისე რომ დაგინახონ, აი ჩადი ქვემოთ. და იმ შავ ბოძს შეარჭე. Hard. უფრო ძლიერად. Slam it on the pillar. კარგად მიარჭე. No, don't damage the pillar. Okay. არა, კაი, კაი, არ დააზიანო ეს ბოძი. ხედავთ? ბოძი არ არის სივრცე, მაშინ ვერ გაიარა ამ ვაჯრამ. თქვენი ფიქრები მოძრაობს. Your feelings თქვენი გრძნობები come and go. მოდიან და მიდიან, იცვლებიან. თქვენი შეგრძნებები, ფიზიკური შეგრძნებებიც იცვლება. Your perceptions, თქვენი აღქმა, which in English is a word that refers to რომელიც ინგლისურად ნიშნავს a clump of thoughts, ნაზავს feelings and sensations. ფიქრების, გრძნობების და შეგრძნებების ნაზავს. თქვენი აღქმაც იცვლება, როდესაც აქ მოდიოდით სწავლებაზე, სხვა რაღაცას აღიქვამდი. შემდეგ ახლა მე მიყურებთ, აღიქვამთ სხვა რაღაცას. Now, ახლა you need to become very familiar უნდა გაითავისოთ with what moves რა მოძრაობს and what doesn't. და რა არ მოძრაობს. So you sit ამიტომ ამ ეტაპზე, მეორე ეტაპზე, როდესაც კენჭი უკვე გადადეთ, როდესაც ხართ შინეში, ობიექტის გარეშე, როდესაც უძრაობა სიმშვიდეში ხართ გარინდული, ამავდროულად აცნობიერებთ, იწყებთ გაცნობიერებას, რა მოძრაობს და რა არ მოძრაობს. ეს უკვე შეგიძლიათ სამედიტაციო ბალიშიდან ჩვეულებრივ ცხოვრებაში გადაიტანოთ პარკში, სადმე დაჯდეთ, ან კაფეში და ისე გააკეთოთ. კითხვა მაქვს თქვენთვის, აი ზაფხულში საცურავად, როდესაც მიდიხართ სადმე ტბაზე. აი როდესაც ტბაში შედიხართ საცურავად. ზოგიერთი ადამიანი ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ შედიან სადღაც წელამდე ან მკერდამდე წყალში და შემდეგ ხტებიან, შემდეგ იწყებენ ცურვას. ზოგიერთი And just dive in head first. შედიან წყალში და შემდეგ თავით ხტებიან. რომელი გირჩევნიათ? აი, ხელი აწიეთ, ვისაც ურჩევნიან ნელ-ნელა შევიდეს წელამდე წყალში და შემდეგ იქ გაცუროს და მაჩვენეთ ხელები, ვის ურჩევნია ესე, როდესაც შედიან და თავით ხტებიან წყალში. ისინი, ვინც ნელა შედიან წყალში, თქვენ ალბათ მაჰამუდრა უფრო მოგეწოდებათ. მათ, ვისაც თავით ხტომა ღრმა წყალში ურჩევნიათ, ალბათ მაჰაატი მოგეწონებათ. ამას ხუმრობით ვამბობ ისე, მაგრამ მაინც ვამბობ. რა არის აქ უმნიშვნელოვანესი? არის აი ეს განცალკევება მაჰამუდრაში. ამას მაჰაატიში უფრო გვიან აკეთებ. ანუ შენ აცნობიერებ რა მოძრაობს და რა არის უძრავი. ბევრი პრაქტიკოსი შეცდომაში შედის და ყურადღებას ასვენებს უძრაობაზე და ცდილობენ შეინარჩუნონ ის იქ. ჰგონიათ, რომ ამითი გამოიწვევენ შინეს დასტაბილურებას. მაგრამ ყურადღება თავისთავად მოძრაობს. აი, გაიხედეთ იქით. გაიხედეთ ფანჯრიდან რა ხდება ეზოში. შენიშნეთ ხეები, ვიღაცები დადიან. ახლა გამოიხედეთ აქეთ. ახლა მომაქცევთ ყურადღებას მე. ხედავ თქვენი ყურადღება მოძრაობს. ასე რომ თუ შეეცდებით თქვენი ყურადღების დასტაბილურებას, რომელიც გარინდულია უძრაობაზე, პრობლემა გექნებათ, იმიტომ რომ შეუძლებელია მოძრაობის დასტაბილურება. ამიტომ მაჰამუდრას ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ეტაპზე კვირეები, თვეები დავყოთ, სანამ ერთმანეთისაგან ნამდვილად განაცალკევებთ იმას, რაც მოძრაობს და რა არ მოძრაობს. რომ დარწმუნებული იყოთ. ყველაფერს, რასაც ფიქრობ, მოძრაობაა. ყველაფერი, რაც გგონია, რომ გაიგე, მოძრაობაა. დარმის საწყისი არის ოთხი, ეგრეთ წოდებული ოთხი სწავლება ფრაზა, რომელიც გონეს დარმისაკენ აბრუნებს. ერთ-ერთი მათგანი არის ყველაფრის ცვალებადობა, ყველაფრის წარმავალობა. წარმავალობა, ცვალებადობა მოიაზრებს, რომ ნებისმიერი რამ, რაც შექმნილია და იშლება. აი მაგალითად მე ავაწყე ეს კოშკი, ამ ერთმანეთზე დავაწყე ეს საგნები. Will come apart again. ეს დაიშლება. ყველაფერი რაც შეთხზულია, შექმნილია, დაიშლება. სამუდამოდ ის არ იქნება აქ. ის დაიშლება. ყველაზე ძლიერი მონუმენტიც კი რომ ააშენო, დროის გარკვეულ პერიოდში ის დაიშლება. აი ავღანეთში იყო უძველესი ბუდას სტატუები. თალიბანმა ისინი ააფეთქა. ასე რომ ყველაფერი, რასაც შეიძენ, დაკარგავ. შეიძლება გამოიმუშაო ფული, მაგრამ მას ვერ შეინარჩუნებ. საჭმელს, ტანსაცმელს, ნივთები, მიწა. ყველაფერი მოდი მიდის, ვერ შეინარჩუნებ ვერაფერს. რომც დააგროვო ბევრი ფული. შეიძლება შენ შვილებმა შეინარჩუნონ, მაგრამ შენ ხო მოკვდები. ასე რომ ზოგიერთი ადამიანი, რომელიც როდესაც პრაქტიკას იწყებს, მათ ჰგონიათ, რომ რეალიზებას იღებენ პრაქტიკისაგან. მაგრამ ავიწყდებათ, რომ თუ რაიმეს დროში ჰქონდა დასაწყისი, მაგალითად ამ პრაქტიკის გაკეთების შედეგად მე მივიღე რეალიზება გონის ბუნებაზე, მათ ავიწყდებათ მთავარი. რომ თუ რაიმე დროში დაიწყო, ის დროის მომდევნო მონაკვეთში დაიკარგება, დაიშლება, შეწყდება. ამიტომ დარმაში ნათქვამია, რომ უნდა შეეშვათ ისეთი რაღაცეების მოხვეჭას და მოგროვებას, რომელსაც ვერ შეინარჩუნებთ და დრო დაუთმოთ იმას, რაც უცვლელია, რაც არასოდეს იკარგება. ამიტომ ამ ეტაპზე უნდა დაჰყოთ განსაკუთრებულად დიდი დრო, რომ ერთმანეთისაგან განასხვავოთ რა მოძრაობს და რა არ მოძრაობს. Single Dzogchen practitioner who has come to me მე რომ მომცენ $1 ყველა იმ ჯოგჩენის პრაქტიკოსისთვის, ვინც ჩემთან მოსულა და უთქვამს, რომ არ შეუძლიათ ტრეკჩოს დასტაბილურება, ძალიან მდიდარი ვიქნები. აქ მაჰამუდრაში ამ განსხვავებას ადრევე ვიწყებთ. Some people find it so simple they like to sort of go fast and jump over it. ადამიანს ეს უადვილდება და ამიტომ And they go on and they get some realizations and then they expect to keep it. ახტებიან ამ ეტაპს. I próbują je utrzymać. იღებენ რაღაც რეალიზებას, ნიამები აქვთ. If it comes, it's going to go. და მერე უწევთ ამ ეტაპზე დაბრუნება, იმიტომ რომ გახსოვდეთ, თუ რაღაცა დაიწყო, ის დასრულდება. Necessary to play with this. ამიტომ აუცილებელია მაჰამუდრას პრაქტიკის დროს ამ ეტაპზე შინეში ობიექტის გარეშე დაუთმოთ დრო იმის შესწავლას, შეგძლებას, თუ რა მოძრაობს და რა არის უძრავ. და როდესაც დარწმუნებდებით, რომ გაიაზრეთ, თუ რა მოძრაობს და რა არ მოძრაობს თქვენი პირადი მედიტაციური გამოცდილებით. You then შემდეგ see, bring yourself to see, შემდეგ იწყებთ იმის შენიშვნას, რაც ყოველთვის ყოფილა. In all the moving, რომელიც არის, რომ ყველა მოძრაობაში there is no thing არაფერი მოძრაობს. არც ერთ მოძრაობაში არსებობს რაიმე, რაც მოძრაობს. და ეს უძრაობა, სიცარიელე, ეს უკიდეგანო ღიაობა, რომელშიც თქვენ ირინდებოდით შინეში. ის ცოცხალია და მისი ბუნებაა მოძრაობა. ასე რომ მოძრაობა და უძრაობა ერთიანდება, როგორც ერთობა. They always were. როგორც ყოველთვის ყოფილან, ერთი. This is called Trultra ამას ეძახიან Trultra Naljors, მოცეკვავე იოგას. მოცეკვავე უძრაობის იოგას. ეს პირადად უნდა განიცადოთ. პირადად უნდა დაინახოთ უძრაობის ცეკვა. მოდი დააბრუნეთ ახლა კენჭი და ჩემთან ერთად გააკეთეთ ეს. Relax into the stillness of the pebble. მოდუნდით გაირიდეთ უძრაობაში. Let your own being rest in stillness as stillness. და თქვენმა არსებამ მოისვენოს, გაირინდოს უძრაობაში, როგორც უძრაობა. Remove pebble, remain as stillness in გადადეთ კენჭი, მაგრამ დარჩით გარინდულები, როგორც ეს უძრაობა. Your thoughts dance. თქვენი ფიქრები ცეკვავენ. In stillness as stillness. ამ უძრაობაში, როგორც უძრაობა. თუმცა არც ერთი მათგანი, არც ერთი თქვენი ფიქრი has duration. არც ერთ ამ თქვენ ფიქრს არ აქვს არც ხანგრძლივობა. ისინი არ გრძელდება. Tiny little bits of thought. პატარა ფიქრები. In Tibetan called nam. ტიბეტურად ამას ნამს ეძახიან, ფიქრის ასე ვთქვათ ნაწილაკებს, რომლებიც ერთმანეთს როგორც ჯაჭვს ისე ებრმებიან და დისკურსულ ფიქრს წარმოქმნიან. No single one of them lasts for any amount არც of ერთი time. ეს ნამ ფიქრის ნაწილაკი არ გრძელდება დროში. They also lack totally substance. მათ არ აქვთ არანაირი შიგთავსი, You cannot სუბსტანცია. use as a thought ისინი your thought as a table to გამჭვირვალეა. place your coffee on. ფიქრზე ვერაფერს დააყრდნობ. შენ ფინჯან ყავას You ვერ cannot დადებ sit ფიქრზე. on one and expect it to ვერ hold you up. დაჯდები საკუთარა ფიქრზე. ის უსხეულოა. Constantly moving and dancing they ისინი are, მოძრაობენ, როგორც კი წარმოიქმნებიან, იმ წამსვე ქრებიან, ცეკვავენ. But მაგრამ obviously, ბუნებრივია სახოვნად not thingness. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არ გრძელდებიან, არ აქვთ შიგთავსი, სუბსტანცია, ისინი ცეკვავენ. როდესაც ერთ ფიქრს გაიფიქრებ, You'll never see it again. მეორედ იმ ფიქრს ვეღარ დაინახავ. კი, შეგიძლია გაიმეორო. Disappearing like writing with your finger მაგრამ on a bowl of water. ფიქრები წარმოიქმნებიან და ქრებიან, როგორც წყალზე თითით Arising and ასოების vanishing. დაწერა. როგორც კი წარმოიქმნებიან, ისევე ქრებიან. არაფერია მათში შესანარჩუნებელი. არაფერია მათში ხელში დასაჭერი. In Shiné, შინეში, resting in stillness, ანუ უძრაობაში, we do not გარინდვაში, bother to stick the particles of thought together. ჩვენ ამ ფიქრის ნაწილაკებს ჯაჭვებად არ ვაბამთ ერთმანეთს. For if we did, they would become thoughts chains and იმიტომ რომ thought streams and would გადავაბათ, distract us ისინი from გახდებიან resting in ფიქრები stillness. და ფიქრებზე გადავერთვებით და ყურადღებას უძრაობიდან გადავიტანდით ფიქრებზე. ამას არ But once ვაკეთებთ. you see მაგრამ როდესაც დაინახავ, that there is no thing in a thought რომ which has ever actually moved. ფიქრში არაფერია თავისთავად რაც Your thoughts, they do not მოძრაობს. move from point A to point B. თქვენი ფიქრები A წერტილიდან B წერტილისკენ კი არ მიდიან. atoms within them. მათ არ აქვთ არც მოლეკულები, არც ატომები. They are simply motes of stillness. ისინი უბრალოდ უძრაობის Dancing. ნაწილი არიან, რომლებიც ცეკვავენ უძრაობაშივე. There is no thing there. არაფერი არ არის იქ ხელშესახები. Therefore, ამიტომ how could thinking possibly disturb the stillness? როგორ შეიძლება ფიქრმა ხელი შეუშალოს, შეაწუხოს And in the direct perception of dance of stillness, მიუხედავად მაშინ, როდესაც უშუალო განცდა გაქვთ ამ უძრაობის, აღარ გექნებათ ეჭვი about the nature of thoughts while you think 'em. ფიქრების ბუნებაზე და შეძლებთ დაინახოთ რა არის ფიქრის ბუნება And so forth მაშინ, for როდესაც feelings and perceptions as well. იფიქრებთ. შესაბამისად შეგრძნებებზე და You can გრძნობებზეც. no more use a feeling as a table or a perception as a თქვენ table. გრძნობას აღქმაშიც არაფერია ხელჩასაჭედი. ვერც ფინჯან ჭიქას დადებთ გრძნობაზე, ვერც აღქმაზე. So you rest და აი ისვენებ. ჭვრეტ in the dancing stillness, ამ უძრაობის ცეკვასთან ერთად. which is named Laktong. ამას ლაქტონგს სანსკრიტზე ვიპასანას ეძახიან. უშუალო ჭვრეტა. ჭეშმარიტების ჭვრეტა. This is the meditation of Mahamudra. ეს არის მაჰამუდრას მედიტაცია. In its depth. მის But each stage to enter into here მაგრამ ეს თითოეული საფეხური, რომელიც აგიხსენით, Is necessary. აუცილებელია. For without developing the skill რადგან with the pebble, თუ თავიდან არ გამოიმუშავეთ ჩვევა ყურადღების დასვენების და გარინდვის და თუ სწრაფად გადახვალთ შემდეგ ეტაპზე, არ გექნებათ უნარი გამომუშავებული, რომ ფიქრების დინებას ყურადღება არ მიაქციოთ. და თქვენ პრაქტიკაში იჯდებით სამედიტაციოდ და გარინდვის ნაცვლად ხან ერთ ფიქრს გააყოლებთ ყურადღებას, ხან მეორეს. და ამაზე უარესი ალბათ დაიჯერებთ კიდევაც თქვენი ფიქრების, რაც ყველაზე უარესია. მე თქვენთვის დღეს დავალება მაქვს სახლში როცა წახვალთ. Set a timer for 5 minutes. 5 წუთი დაინიშნეთ დრო. Go to a place where you are completely წადით სადმე, alone. It can be სადაც in the room მარტო in your ხართ. house or შეიძლება outdoors. თქვენთან სახლში ოთახში ან სადმე გარეთ. But you must be completely solitary მაგრამ აუცილებელია რომ მარტო for იყოთ this 5 minutes. ამ 5 წუთის განმავლობაში. Say everything you think out loud. და ყველაფერი, რაც თავში მოგივალთ ნებისმიერი ფიქრი, ხმამაღლა This will bring to წარმოთქვით. your attention ამითი just how ძალიან dumb მალე most of them მიხვდებით თქვენი ფიქრების უმეტესობა რა სისულელეა. And the fact that they repeat და a lot. ფაქტი, რომ ისინი ძირითადად გამეორებაა, რომ იმეორებთ In Zen ფიქრებს. methodology, ძენ ბუდიზმში მეთოდი არის sits for hours სწორედ ესეთი, რომ საათობით ზის პრაქტიკოსი უყურებს ცარიელ კედელს. While your thoughts go through everything, მაშინ, როდესაც ფიქრები ყველა მიმართულებით მიდი-მოდიან, მანამ and reruns, and reruns of reruns. მეორდებიან ფიქრები, გამეორებები მეორდებიან და ბოლოს იმდენად გბეზრდება საკუთარი ფიქრების ყურება, რომ ყურადღებას აღარ უთმობ და პოულობ სიმშვიდეს, უძრაობას. იქ, სადაც იყო დრო კალი-იუგას, კალი-იუგამდე, როდესაც იყო იმის საშუალება, რომ პრაქტიკოსებს იოგებს ეს ნელ-ნელა ესწავლათ. ჩვენ მაჰამუდრას ვასწავლიდით მხოლოდ მაშინ, როდესაც პრაქტიკოსი უკვე უკვე გამოცდილი ტანტრას მიმდევარი იყო. ტანტრას არ ვასწავლიდით მანამ სანამ პრაქტიკოსს არ ჰქონდა დახელოვნებული დასწავლული სუტრა, რომელიც მოიცავს მაგალითად ამ ოთხ ჭეშმარიტ კეთილშობილ ჭეშმარიტებას, რომელიც გონებას დარმისაკენ აბრუნებს. ესენია სრულყოფილი ადამიანად დაბადება, როგორ მუშაობს კარმა, ყველაფრის წარმავალობა და რა არის, რატომ არის სამსარამ ტანჯვად სავსე. ახლა აღარ გვაქვს ამდენი დრო, მე შეიძლება 3 ან 5 წელი მაქვს, რაც დარჩენილი რომ გასწავლოთ და ასევე სხვა ლამებიც. ისინი მოხუცები არიან. მე ვარ ერთ-ერთი უკანასკნელი თაობა, უკანასკნელი იმ თაობიდან, რომელიც ტიბეტელმა ლამებმა გაზარდეს და ასწავლეს. ჩემი თაობა უკვე მოხუცია. ჩვენ ძველებური წესით გვასწავლეს. თქვენ არ გაქვთ იმდენი დრო, რაც მე და ჩემი თაობის სხვა იოგებს ჰქონდა. თქვენ არ გაქვთ იმდენი დრო, რომ 5-10 წელი გამოქვაბულში იჯდეთ და კენჭს უყუროთ. იმიტომ რომ დაკავებული ცხოვრება გაქვთ. იქნება ეს თქვენი კარიერა, რაღაცეების მოხვეჭის პროცესი, დაგროვების, შეიძლება ოჯახები გყავთ. ამიტომ უფრო სწრაფად უნდა გასწავლოთ. ახლა, ამ დროში, კალი-იუგაში. The last of the times. ბოლო დროში. We teach ჩვენ Mahamudra ვასწავლით მაჰამუდრას and და მაჰაატის, ანუ ჯოქჩენს. To anyone who wants it. ყველას, ვინც დაინტერესდება ამით. How can you tell a person is ready for this stuff? როგორ შეგიძლია გაარჩიო ადამიანი მზად არის ამ პრაქტიკისთვის თუ არა? Like it. ისინი მზად არიან თუ მოსწონთ მათ ეს პრაქტიკა. Some people don't like it. ზოგიერთს არ მოწონს ეს პრაქტიკა. არ ისიდავს. თუ მათ შესთავაზებ მაჰამუდრას ან მაჰაატის, ისინი მოსინჯავენ მას და იტყვიან, არა, არა, სხვა რამ მიჩვენია. So, all of you, ასე რომ თქვენც, თითოეულ თქვენთაგან ახლა. If this is the flavor you თუ like, ამ სწავლების გემო მოგწონთ, then you are ready to practice it. მაშინ ნიშნავს, რომ მზად ხართ ამ პრაქტიკის გასაკეთებლად. თუ არ მოგწონთ ეს გემო, ამ სწავლების გემო, მაშინ გირჩევთ გარჩენ რინპოშეს მოусმინოთ. ის ძალიან, ძალიან კარგი ტანტრული ოსტატია. I will stand and speak for him. მე თავს დავდებ და ვიტყვი, რომ ის ერთ-ერთი ჭეშმარიტი მასწავლებელია ტანტრული პრაქტიკების. რა თქმა უნდა, არიან სხვებიც, მაგრამ მე პირადად გარჩენ რინპოშეს რეკომენდებას უწევ. Are there questions so far as we've come? გვაქვს კითხვები? Well, there's a bit more to give you, but I'm checking for ცოტა კიდევ მაქვს ასახსნელი, მაგრამ მაინტერესებს თუ გვაქვს კითხვები. Don't tell me you're all still scared of me. რა გეშინიათ ჩემი? Get off it. Now, I know I wasn't that clear. დარწმუნებული ვარ, რომ ასე სიცხადით არ გადმოვეცი მთელი სწავლება. Yes. კითხვა არის ინტერნეტიდან. რა განსხვავებაა ლაქტონგსა? One star. ლაქტონგსა და ტრეკჩოს შორის. One starts with an L. ერთი სიტყვა იწყება ელით და მეორე ტ-ით. And the other one starts with a T. Once you reach როდესაც მიაღწევთ ლაქტონგს, it's pretty much the same thing as Trekcho. მაშინ ის თითქმის იგივეა რაც ტრეკჩო. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა სიტყვების იყენებ ამის აღსაწერად. Other questions out there? სხვა კითხვები? Co robić, jeżeli w czasie Shinei z obiektem pojawia się senność? მეძინება, როდესაც შინეს ვაკეთებ, შინეს ობიექტით მეძინება ხოლმე. Jeśli ktoś ma dalej pytania, to od razu możemy. So what you do is you get a glass of ice water. ეს ხშირად ხდება ხოლმე. შენ არ ხარ ერთადერთი, ვისაც ეძინება. ამისათვის ტრადიციულად შემდეგი მეთოდი არის, აიღებ ჯუნიპერის პატარა ტოტს, ჩადებ წყალში და შემდეგ მიიპყრობ ამ წყალს სახეზე. მუშაობს, გამოგაფხიზლებს. ჩემმა მასწავლებელმა მასწავლა, იმიტომ რომ იყო დრო და მეც მეძინებოდა. კი, ხანდახან ჩამოგეძინება. სხვა დროს პირიქით ისეთ გართული, ისეთი მოქმედი იქნება შენი გონება, ფიქრები, რომ პირიქით ვერ მოისვენებ. თუ გეძინება პრაქტიკის დროს წყალი შეიპყურე, მაგრამ თუ ვერ ისვენებ, მაშინ ჩაისუნთქე ცხვირით და ნელა პირით გამოისუნთქე, აი ასე. ეს ჩის შეანელებს, ჩის მოძრაობას, ანუ ენერგიის მოძრაობას და შესაბამისად ფიქრების სიჩქარეც შენელდება. გახსოვდეთ, რომ ჩის დაყვება ფიქრი, თქვენ ფიქრებს მოყვება ემოციები. აი, როდესაც ვიღაცაზე გაბრაზებული ხარ, თქვენ იმათ რაღაცაზე კონკრეტულად იმიტომ კი არ ხართ გაბრაზებული, რაც მათ ჭეშმარიტად გააკეთეთ. არა. თქვენ ხართ გაბრაზებული იმიტომ, რომ იმის გამო, რაც გგონიათ, რომ ამ ადამიანმა გააკეთა, ჭეშმარიტება ეს თუ არა? Don't remember where it is. Don't know where it is. You had 100 note and then you put it somewhere. And you're staying with a friend, you have a friend staying with you that you've only just met. მაგალითად, რაღაცას ეძებ. It can be very easy to think they took it since you don't know them. მაგალითად, რაღაცას ეძებ სახლში დაგეკარგა და ყავს ვიღაც არის შენთან სტუმრად. Really angry at them. და შეიძლება უცებ იფიქრო, რომ ამ სტუმარმა აიღო და გაბრაზდე მაშინ, როდესაც იმას რასაც ეძებ, შეიძლება სკამის უკან იყო გადავარდნილი. აი მაგალითად წყვილები ხშირად შედიან ასე, ბრაზდებიან ერთმანეთზე, იმიტომ რომ გონია რომ მეორე ღალატობს. თქვენი ემოციები თქვენს ფიქრებს დაყვება და არა ჭეშმარიტებად რეალურად რა ხდება. და თქვენი ფიქრები ქმნიან იმ რეალობას, რომელსაც თქვენ განიცდით. ზოგიერთი ადამიანი მიდრეკილია, რომ უარყოფითი ფიქრები იფიქროს და მათ უჭირთ ცხოვრებაში. არაბის არაფერს ენდობიან. რეალობას, რომელსაც ისინი აღიქვამენ, არის, ასე ვთქვათ, მტრული მათ მიმართ. ადამიანების სხვა ნაწილი პირიქით, უფრო დადებით პოზიტიური ფიქრებისკენ არიან მიდრეკილები და საკმაოდ ბედნიერები არიან იმ რეალობაში, რომელსაც აღიქვამენ. იმიტომ რომ ეს მათთვის სასიამოვნოა. მაგრამ არის კი ამაში მნიშვნელობა. თქვენ, თქვენი წარმოდგენები გმართავენ. და ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს აქვს მცდარი და სულელური წარმოდგენები. მე მყავს ერთი ნათესავი, რომელიც ფიქრობს, რომ ხან ერთი მენტალური დაშლილობა აქვს, ხან მეორე. და იმდენად იჯერებს, რომ მას სიმპტომები ეწყება, მაგრამ იწყებს ამას ინტერნეტში კითხვით. და შემდეგ სიმპტომებსაც იჩენს, უჩნდება სიმპტომები. და მართლა უჩნდება ეს სიმპტომები. მისთვის ესენი ძალიანაც რეალურია. თითოეული თქვენთაგანი ქმნის თქვენს რეალობას და თქვენთვის ისინი ძალიანაც რეალურია. იქნება ეს შფოთი, ბრაზი. ყველას გვაქვს ესენი. ან ძალიან მორცხვობა. ჩვენ ვქმნით, ვთხზავთ ამას ჩვენი ფიქრებით. და შემდეგ გვიჩნდება ემოციები იმაზე თუ რას ვფიქრობთ. თქვენ საკუთარ ფიქრებს აძლევთ ძალიან დიდ მნიშვნელობას. ანიჭებთ უდიდეს მნიშვნელობას და შესაბამისად ამით ძალას აძლევთ. იმით, რომ დროს უთმობთ თუ მთრულ დრანჯოლში, მოცეკვავე უძრაობის იოგაში ან ლაქტონგში თქვენ დროს დაჰყობთ, უფრო და უფრო ცხადი გახდება თქვენთვის, რომ თქვენი ფიქრები რეალური არ არის, ჭეშმარიტებას არ გამოხატავენ და აი ეს გაგათავისუფლებთ მათი ტირანიისაგან. გვაქვს სხვა կიტხვები? Mam pytanie dotyczące Shiné. კითხვა მაქვს შინეზე. I zdarza mi się, że kiedy opuszczam wzrok, pokazuje mi się taka złota. Jakby rozpuszcza się wszystko przede mną. თარგმანი არ მესმის ბოდიში. No, po prostu taka przestrzeń się robi z takim złotym światłem. Czy to jest normalne, czy to po prostu ja sobie po prostu to stwarzam, wymyślam, że tak powiem, czy się na tym przejmować, czy po prostu to tak może być. Sometimes when I rest in Shina, with my eyes down, I start seeing kind of a golden glow. როდესაც შინეში ვარ და თვალებს დაბლად ავხვიდი, მეწყება სხვადასხვა რაღაცებს ვხედავ ოქროსფერ შუქს. კი, ეს ხდება. შეიძლება დაინახო, რომ შენი კენჭიდან სინათლე ამოდის, ან ის მოძრაობს. ხანდახან ფერად შუქს დაინახავ. ეს არის ნიამები, ამას ვეძახით მედიტაციურ გამოცდილებას. იაპონურად ამას მოდი-მიდის ეძახიან. ის, რაც მოდის და მიდის, იმიტომ რომ ისინი მოდიან და მიდიან. ესენი არის, ასე ვთქვათ, საგზაო ნიშნები. მედიტაციას რომ არ აკეთებდეთ, ეს ნიამები არ დაგემართებათ. ანუ ნიამები გაუწყებენ, რომ მედიტაციის პრაქტიკას აკეთებ და სწორ გზაზე ხარ. მაგრამ არც ერთ მათგანზე დიდი ყურადღების მიპყრობა ან მათი შენარჩუნება არ ღირს. ეს გავს აი მაგალითად სადმე რომ მიდიოდე მანქანით და აი კრაკოვი 5 კილომეტრში. ხომ არ გაჩერდები ამ საგზაო ნიშანთან, სადაც ვარსო ან კრაკოვი წერია? არა. არამედ გზას გააგრძელებ. უბრალოდ გეცოდინება, რომ სწორ გზაზე ვდგავარ და აი გააგრძელებ გზას. აი ასეა სწორედ ეს ნიამები. ამ ფერებს, რასაც დაინახავთ პრაქტიკის დროს, შუქს, ძალიან ხშირია. გვაქვს სხვა კითხვები? ვისაც კითხვა გაქვთ, გთხოვთ ხელი გქონდეთ აწეული, რომ დაგინახოთ იმან, ვინც მიკროფონით დადის. Bo zdarza się, że się tutaj osoba roznosi i zastanawiam się, kto akurat podnosi wcześniej. So is there a different advice for people with ADHD? ვისაც ADHD აქვს, მათთვის სხვა რჩევა გაქვთ? ანუ ყურადღების დეფიციტი. სხვადასხვა ნაირი ADHD არის. ერთ არის ეს ყურადღების დეფიციტი და ჰიპერაქტიულობის სინდრომი. ზოგიერთს აქვს ყურადღების დეფიციტი და ზოგიერთს აქვს უფრო ჰიპერაქტიულობა. მათ, ვისაც აქვთ ჰიპერფოკუსირების უნარი, მათ შეუძლიათ, რომ რომელსაც შეუძლიათ ერთ რაღაცაზე ფოკუსირება, მათ ვურჩევთ, რომ მაჰამუდრაზე იკითხონ. არის ბევრი პოეტური ნაწარმოები, რომლებიც მაჰამუდრას არს პოეტურად გადმოსცემენ. მათ უნდა გამოიყენონ ფოკუსის უნარი შინისთვის. მეორე, რომელსაც არის უბრალოდ ყურადღების დეფიციტი ფოკუსის გარეშე, მათთვის ალბათ ჯოგჩენი უფრო ადვილი იქნება, ვიდრე მაჰამუდრა. სცადეთ, თუ შეგიძლიათ, თუ გაქვთ ჰიპერფოკუსის უნარი. ადამიანებს ყურადღების დეფიციტით და ჰიპერაქტიულობის სინდრომით ზოგიერთს შეუძლია თუ რაიმე აინტერესებს, ეს წერტილოვან ფოკუსირდეს მასზე. თუ ეს შეგიძლიათ, მაშინ მაჰამუდრა კარგი იქნება. სცადეთ დღეს, მაგრამ დიდხანს ნუ შეეცდები, არა მარტო თქვენ, ვისაც აქვთ ყურადღების დეფიციტი ან ჰიპერაქტიულობის სინდრომი, საერთოდ ნებისმიერ ნუ შეეცდებით დიდი ხანი დაჯდეთ თავიდან, დაიწყეთ მოკლე დროის მონაკვეთით. იმიტომ რომ ესე უფრო გაგეადვილდებათ პრაქტიკის დროის გაზრდა ნელ-ნელა, ვიდრე თავიდანვე დიდი ხანი პრაქტიკის მცდელობა. Other questions? გვაქვს სხვა კითხვები? You said that our thoughts are not real. თქვენ თქვით, რომ ჩვენი ფიქრები რეალური არ არის. კი, ასე ვთქვი. ანუ ამბობთ, რომ ჩვენ ჩვენი ფიქრებით ვქმნით რეალობას. ჩვენ რეალობას კი არ ვქმნით, აი მე იმას არ ვგულისხმობ, რომ ჩემი ფიქრებით ამ მაგიდას ვქმნი, მაგრამ კი, მე ვთხზავ ამ მაგიდის მაგიდობას, ანუ აღვიქვამ ამას როგორც მაგიდას ჩემი ფიქრებით. მე რომ ვიყო მწერი, არ ვიფიქრებ, რომ ეს მაგიდაა, არამედ ვიფიქრებ, რომ ეს არის რაღაც ზედაპირი, რომელზეც შემიძლია დავჯდე. მაგრამ როგორც ადამიანი მე ვხედავ, აღვიქვამ ამას როგორც მაგიდას, იმიტომ რომ მე მასწავლეს, მე ნასწავლი მაქვს ამის მაგიდობა. ტიბეტელები, როდესაც ისინი გამოიქცნენ ტიბეტიდან, მათ არ შეეძლოთ ფოტოსურათის დანახვა, მხოლოდ ფერებს ხედავდნენ. იმიტომ რომ არ იყვნენ მიჩვეული ამას, არ ქონდათ ნანახი ფოტო. მხოლოდ ქაღალდის ასე დაგორგოლავების და ცალი თვალის შეხედვის შედეგად ნელ-ნელა ისწავლეს ფოტოსურათის აღქმა. ასევე მყავდა მეგობარი, რომელიც ინდოეთი იყო, ინდოეთიდან, რომელიც ვერ აღიქვამდა კარებს, განსაკუთრებით ვერ ხედავდა სახელურს, კარის სახელურს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ცხოვრობდა მაღლა მთაში, იურტების მაგვარ, ასე ვთქვათ, კარავში. და არასოდეს არ ქონდა დანახი კარი, თავის სახელურით, რომელიც უნდა ჩამოწიო, რომ გააღო. და ამიტომ კარს ყოველთვის, ასე ვთქვათ, როგორც კარვის კარს ისე ხელს ურტყავდა ხოლმე, ვერ ხედავდა სახელურს. შენ თხზავ შენ რეალობას. ამის გარდა გაქვს შენი კულტურული რეალობა, იმიტომ რომ შენ არ ხარ ცალკე გამოყოფილი. შენზე ზემოქმედებს შენი მთელი კულტურა. არ დაგავიწყდეს, ის ქალბატონი ხელი აქვს აწეული მის უკან. Can I ask another one? მაგრამ შემიძლია კიდე გკითხოთ? კი. Happen if we have no thoughts? რა მოხდება თუ არ გვექნება ფიქრები? ყოველთვის გექნება ფიქრები, იმიტომ რომ ცოცხალი ხარ. ეს სიცოცხლის ფორმის მახასიათებელია, რომ იფიქროს, რომ აღიქვას. აი მწერებიც კი, ასე ვთქვათ, ფიქრობენ. ისინი არ ფიქრობენ ისე, როგორც შენ სიტყვებით, მაგრამ მათაც აქვთ აღქმა, მიდიან გარკვეული ფერისკენ, ყვავილისკენ რომ შეჭამონ და ასე შემდეგ. So the thing for us will be to choose better thoughts to live. ანუ ცხოვრებაში უფრო უკეთესი კეთილშობილი ფიქრები უნდა ავირჩიოთ? არა. შენ კი არ თხზავ შენს რეალობას, ასე ვთქვათ, ნულიდან და მასში ცხოვრობ შემდეგ. არა. შენ გაქვს ფიქრები, რომლებიც შენ არ აგირჩევია, რომლებიც შენ უფრო გაკნინებენ, უფრო, ასე ვთქვათ, მცირედ გაჩვენებენ საკუთარ თავს, ვიდრე ხარ. შენ რაც შენ ხარ, მთელ შენ სისრულეში არის სრულყოფილი ბუდა. მაგრამ შენი ფიქრები, შენი წარმოდგენები გაჩვენებენ საკუთარ თავს უფრო მცირედ, უფრო პატარად, უფრო ნაკლულად. შენი ფიქრები თხზავენ შენი რეალობის, ასე ვთქვათ, გემოს, ფერს. მაგრამ ამას შენ იზოლირებაში არ აკეთებ. შენს ირგვლივ მყოფები, შენი კულტურა ზემოქმედებს იმაზე თუ როგორი ფიქრები გაქვს. ასე რომ ბევრი ფიქრი რეალურად შენი არ არის. სხვების გავლენას რომ თავი დავანებოთ, შენ ხარ მთელი ეკოლოგია. აი მაგალითად შენი ბიომი შენს ნაწლავებში,. ყუჭ ნაწლავში მთელი რიგი მიკროორგანიზმები არსებობენ. აი, მაგალითად, არსებობენ პარაზიტები, რომლებიც ადამიანებს ანდომებენ რაღაცეების შეჭამას. არსებობს ესეთი პარაზიტი ბუნებაში, ტოქსოპლაზმა გონდია, რომელიც თავიდან, რომელიც ამ პარაზიტის სიცოცხლის ციკლის პირველი ნაწილი არის თაგვში და როდესაც თაგვში არის ის მის ტვინზე, თაგვის ტვინზე მოქმედებს და უფრო, ასე ვთქვათ, უშიშარი ხდება, აღარ ეშინია, ფრთხილი არ არის, შესაბამისად მას კატა უფრო ადვილად ჭამს. და ამ პარაზიტის სიცოცხლის მეორე ციკლი არის კატაში. ხედავ, ბუნებაში ესეთი რაღაცები გვხდება. აი ახლა წარმოიდგინე, რამდენი შენი ფიქრი არის რეალურად შენი და რამდენი არის მხოლოდ გავლენის. იქნება ეს შენი ბიომიდან გამომდინარე თუ კულტურიდან გამომდინარე. რამდენი ფიქრი გაქვს შენ ისეთი, რომელიც არის შენი ბავშვობიდან, როდესაც ან მასწავლებელმა ან უფროსმა სხვამ გითხრა, რომ ჩაგაგონეს, რომ ან კარგი არ ხარ, ან მათემატიკა არ შეგიძლია. რამდენი ფიქრი არის, რომელიც შენ გზღუდავს შენს და რამდენად არის ეს გამომდინარე გამოწვეული შენი გარემოთი. აი ამ ფიქრებზე ვსაუბრობ მე. უბრალოდ კარგი ფიქრების ფიქრი არ გვიშველის. გყავს პარტნიორი? აი, შეგინიშნავს, ალბათ, როდესაც არ გყავს მეგობარი ან გოგო ან ბიჭი, ძალიან ძნელია მათი პოვნა. მაგრამ, როდესაც ხარ ურთიერთობაში, ამ დროს რატომღაც ყველას უნდა შენთან მეგობრობა და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, თაყვანისმცემლები გიჩნდება. შეგინიშნავთ ეს, როდესაც ეძებ პარტნიორს, თითქოს არავინ არ არის. ასევე ფულზე, როდესაც ფული გაქვს, უფრო მეტს იხვეჭ. უნდა შენიშნო, რომ თუ რაღაცის შენსკენ მოზიდვას ცდილობ, ის გაგექცევა. თუ შეეცდები რაღაცის განდევნას, ის პირიქით შენსკენ წამოვა. ეს არის პრინციპი, ასევე არის ტაიჩიში. მთავარი არსი სწავლების არის, რომ ამისგან გათავისუფლდე. კეთილშობილური, სულელური, ჭკვიანური, უგუნური ფიქრებისაგან, მაგრამ განსაკუთრებით გათავისუფლდე იმ ფიქრებისაგან, რომლებიც უფრო გაკნინებენ, ვიდრე ხარ. იმიტომ რომ შენ ფიქრობ საკუთარ თავზე უფრო პატარად, უფრო ნაკლულად, ვიდრე შენ სისრულეში ხარ. მადლობა ლა. კარგი, ახლა აი შენ უკან ქალბატონი, შენ ხელი აწეული გქონდა, ხო? შეიძლება შემიშალა. მაგრამ შენმა კითხვამ ერთი მნიშვნელოვანი რამ მომაგონა, რომელიც არის მაჰამუდრას შემდეგი საფეხური ლაქტონგის მოცეკვავე უძრაობის იოგის შემდეგ. როდესაც ლაქტონგში დახელოვნდები, მართლა დახელოვნდები და დარწმუნდები და შეგიძლია მაჰამუდრას მედიტაცია, ნაზად, მცდელობის და ძალის ხმევის გარეშე. ამ დროს უნდა შემოატრიალდე და დაინახო რა მედიტირებს. რა ზის იქ, რაც მედიტირებს? ვინ ხარ შენ? თუ ამას ნაადრევად შეეცდებით, უბრალოდ საკუთარი პიროვნების დაკვირვებას დაიწყებთ და თქვენი პიროვნება არის მოძრაობა. თქვენ არ ხართ ისეთი, როგორიც იყავით 14 წლის. ნუ ამის იმედი გვაქვს. ყოველი 14 წლისების უმრავლესობა სულელები და გიჟები არიან. კი, რაღაცეები, რაღაც ხასიათის თვისებები რჩება, მაგრამ შენ ზუსტად ისეთივე არ ხარ, როგორც 14 წლის თინეიჯერი იყავი, ხომ? ვინ რა ზის ტრეკჩოში? რა აკეთებს მედიტაციას? ვინ რა ზის ლაქტონგში? ვინ რა აკეთებს მედიტაციას? ვინ რა არის ეს? ის? ეს სიტყვებით რაციონალურად, ინტელექტუალურად პასუხი არ გაიცემა ამაზე. ეს არის პირადი უშუალო გამოცდილებით უნდა შეხედოთ ამას. როდესაც ლაქტონგში ზიხარ, უნდა შეხედო, დარწმუნდე, შეიცნო ვინ, რა ზის ლაქტონგში. შენ. პიროვნება. როგორიც ხარ ამ მომენტში, ფიქრებით, აი ამ წამს და გრძნობებით, რომლებიც გაქვს აი ამ წამს. ეს არის შეთხზული ეს არსება შენ. ყველაფრით, რაც ირგვლივ ხდება შენს ირგვლივ ახლა. და მომავალ წამში, მომავალ მომენტში რაღაც ცვლილებები მოხდება. შიგნით და გარეთ. არის იქ ვინმე? არის გარეთ ვინმე? უყურე. შეხედე. როდესაც როგორც შენი როგორ ქმნიან შენი ფიქრები, გრძნობები, შეგრძნებები შენ მეს, რომელსაც აქვთ ფიქრები, გრძნობები, შეგრძნებები. და აი ასე წრეზე, ასე ვთქვათ. შეხედეთ ამ სარკეს. სარკე ირეკლავს სარკეს. რა არის სარკეში? რა ირეკლება აქ? ამას ეძახიან ერთ გემოს იოგას. როდესაც შეიცნობ, რომ არა მხოლოდ შენ თხზავ შენ აღქმას იმაზე თუ რა არის შენს ირგვლივ, არამედ შენი აღქმა გქმნის შენ, რომელიც ქმნის აღქმას და რეალურად იქ არავინ არის. ეს გაგათავისუფლებს. აღარ გჭირდება. რაღაცეების შენარჩუნება. არ დაგჭირდა ალბათ არაფრის შეკავება. შენი ფიქრები, წარმოდგენები და აზრები არის როგორც მულტფილმის გმირები, როგორც მულტფილმი. და შენ თვითონაც ხარ მულტფილმის გმირი. ისეთივე არარეალური, როგორც მულტფილმში გმირები არიან. შეთხზული შენს მიერ, გარემოთი, რომელსაც აღქმით, რომელიც გაქვს. ეს უნდა დაინახო, გაითავისო, მანამ სანამ აბსოლუტურად დარწმუნებული არ იქნები. ისე რომ აღარ მოტყუვდე, აღარ გაგაცურო საკუთარმა ფიქრებმა. რომ არ დაკარგო ეს ამ ცნობელობის უნარი მაშინ, როდესაც შეგეშინდება, ან ძალიან აღტაცებული ხარ. აი ამას ვეძახით, როდესაც ერთი გემოს იოგა დგება, როდესაც სუბიექტი, როდესაც ყველა სუბიექტი და ობიექტები და. ქმედება, ანუ ზმნები ერთმანეთისაგან გამოყოფილი არ არის. აი, წინადადებაში არის მე გესაუბრები შენ. ვარ მე, სუბიექტი, საუბარი, ანუ მე ვარ სუბიექტი, საუბარი არის ზმნა, ანუ ქმედება, რაც ხდება და შენ ხარ ობიექტი ამ ქმედების. პოლონური გრამატიკა ასე მუშაობს? მაგრამ ჭეშმარიტად ეს სამი ერთმანეთისაგან გამოყოფილი არ არის. შენ რასაც ხედავ აქ, ეს შენი შეთხზული, ამას თღზავ შენ მომენტ და მომენტ. ეს არ არის მე, ეს არის შენი აღქმა, ეს არის შენი აღქმა, თუ როგორ აღვიქვამ მე. და ეს შენი აღქმა მქმნის მე, ისევე როგორც ჩემი აღქმა გვქმნის შენ. და ასე ვცეკვავთ ჩვენ ერთმანეთთან ჩვენი აღქმებით ამ უძრაობის ცეკვაში. ერთ გემოში. არ არის გამოყოფა, განცალკევება შიგნით და გარეთ მოვლენებს შორის. აი ამაში, რასაც აღიქვამს ადამიანი და იმაში, რაც შიგნით, ასე ვთქვათ, აღიქმება, იგრძნობა. რადგან არ არსებობს არავინ კონკრეტული, უცვლელი, ვინც მედიტირებს. შესაბამისად, არ არსებობს მედიტაცია, რომელიც უნდა კეთდებოდეს. მაჰამუდრას საბოლოო ეტაპი არის, როდესაც არ არის ის, ვინც მედიტირებს, შესაბამისად, არც არსებობს მედიტაცია. არის მხოლოდ დინება და უძრაობის ცეკვა, რომელშიც სამი დრო ხდება. ეს არის მეოთხე დრო, რომელშიც სამივე დრო ხდება. და კი, ქმედება წარმოიქმნება მოქმედის და მოქმედების ობიექტის გარეშე. და ეს არის მაჰამუდრა. მაჰამუდრას სწავლებაში ადვილი არის ის, რომ ინსტრუქცია არის ეტაპობრივი და ძალიან ცხადი და როგორც საფეხურ-საფეხურ მიყვები მაჰამუდრას გზაზე. თუ ვერ გაიგეთ აი ეს ბოლო ინსტრუქცია, ერთი გემოსი და არა მედიტაციის ინსტრუქცია, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამოა, რომ პირველი რამდენიმე საფეხური არ დაგისრულებიათ. ძალიან მარტივი რუკაა, ნახაზია მაჰამუდრასი და ეს არის მისი სილამაზე. კიდე გვაქვს ცოტა დრო, გაქვთ კითხვები? მე ბოლო კითხვას მინდა დავუბრუნდე. თუ ჩვენ ფიქრები არ უნდა შევაჩეროთ, რას ნიშნავს ფიქრებისაგან გათავისუფლება? O co chodzi w tym Do you ever have thoughts like გქონია ფიქრები ესეთი რომ აი ყველა შენზე გაბრაზებულია, ან პირიქით რომ ყველას მოწონხარ, მაგრამ არ გჯერა მათი. გქონია ესეთი ფიქრები, როდესაც ცოტა აღრენილი ხარ, მაგალითად, არ ვიცი, პახმელიაზე. გქონია ესეთი, როდესაც ფიქრობ, რომ არავის არ მოწონხარ. წარმოიდგინე ხა ეს იგივე გამოცდილება რო გქონდეს, მაგრამ არ გჯეროდეს ამისი, რამდენად მარტივი იქნება, რამდენად უფრო მსუბუქი იქნება. რეალობა, შენი ფიქრები გამძიმებენ მხოლოდ იმიტომ, რომ მათი გჯერა და გგონია, რომ ისინი ჭეშმარიტ რეალობას ასახავენ. ფიქრებისაგან გათავისუფლება არ ნიშნავს ფიქრების ნაკადის შეწყვეტას. არა. ცოცხალი არსების მახასიათებელი არის აღქმა, აღქმა მოიცავს ფიქრებს, განსაკუთრებით ადამიანში. როდესაც ჩვენ სამ საუნჯეზე ვსაუბრობთ, რომ ან დარმაკაია, სამბოგაკაია, ნირმანაკაიაზე, დარმაკაია არის। შედარებული უძრაობასთან. მაგრამ ამ უძრაობაში ეს არ არის მკვდარი არარა, არამედ დარმაკაია არის სიცოცხლის უნარიანობით სრულიად გამსჭვალული, რომელშიც არის ეს პოტენცია უნარი ფიქრის, აღქმის, შეგრძნების. ამ უნარს, რომელიც არის მოცემული დარმაკაიაში, ჩვენ ვეძახით სამბოგაკაიას. და მთელი ეს ფიქრები, რომლებიც აღმოცენდება ქრებიან ჩვენს გონებაში, რომლებსაც არ აქვთ არც შიგთავსი, არც განგრძობითობა, რომლებიც არსად რეალურად არ ხდებიან, რომელსაც ასევე ვეძახით ჩვენ შიდა ფენომენებს, ანუ მთელ აღქმას, ფიქრებს, შეგრძნებებს, ემოციებს ჩვენ ვეძახით შინაგან განცდას, ასე ვთქვათ, შინაგან ფენომენებს. ეს ყველაფერი არის ნირმანაკაიას ბუნება გონის და ეს სამი ერთმანეთისაგან არ გამოიყოფა, ეს სამი ერთიანდება დარმატაში, რომელიც არის ჭეშმარიტების სფერო და შენ ყოველთვის ყოფილხარ ეს. მეოთხე დროში მთელ აი ამ ცნებების, შენი გონების და კონცეპტების ცნებებისაგან შეთხსული დროის სივრცის განგრძობითობის მიღმა თითოეული თქვენთაგანი უკვე არის გასხივოსნებული, უკვე არის სრულყოფილი ბუდა. შენ არ ხდები გასხივოსნებული, რაღაცას კი არ აღწევ, არამედ ცნობ ჭვრეტ გახსენდება, უბრალოდ ცნობ, რომ უკვე ხარ. არ ეს გამოთქვა, თუ ფიქრობ, რომ გასხივოსნებული ხარ, სულ რეალიზებაში ხარ, პრობლემა გვაქვს, მაგრამ ამავდროულად თუ ფიქრობ, რომ არ ხარ გასხივოსნებული, არ ხარ სრულად რეალიზებული, იგივე პრობლემა გაქვს. პრაქტიკა არის პასუხი შენს კითხვაზე. გაგეცი პასუხი, რასაც მეკითხებოდი? გვაქვს კიდევ კითხვა? Ja mam takie pytanie trochę z innej strony. Mam trochę takie pytanie z innej strony, skoro te wszystkie etapy Mahamudry, czyli krok po kroku Shine tam z obiektem i tak dalej, prowadzą do jakiegoś odkrycia, nazwijmy to, można to nazwać jakkolwiek, to czy te poszczególne etapy nie polegają na fizjologii po prostu, na zmianie, no nie wiem, sposobu działania mózgu, tego, w jaki sposób poszczególne rejony mózgu odpowiedzialne za percepcję, za budowanie percepcji współdziałają ze sobą. I jeśli tak jest, to wtedy czy to nie jest słaby punkt jakby tego, bo tak naprawdę że zmieniamy swoje ciało, zmieniamy sposób działania naszego mózgu, a jeśli tak, to tak samo przez tą samą fizjologię może zniszczyć się ostateczne doświadczenie. To znaczy, że nawet jeśli je zdobędziemy w jakiś sposób i staniemy się, zapoznamy się z nim, to ktoś nas uderzy w głowę albo wstrzyknie nam jakieś hormony i ta cała fizjologia, w której jesteśmy, zacznie znowu działać po staremu. You're going to remember all that. დაიმახსოვრე ეს ყველაფერი რომ გადამითარგმნო. ვეცდები გადავთარგმნო, ერთი წუთი მომეცით. რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ფიზიოლოგია, როგორ მზად ვართ მაჰამუდრას მორიგი ეტაპისათვის? And if so, wouldn't it be disrupted if, for example, there will be some biochemical change in our bodies, like someone hit us in the head or something? რამდენად იწვევს მაჰამუდრას ეს სხვადასხვა ეტაპები ფიზიოლოგიურ ცვლილებას? And საშიში ხომ არ არის ეს საზიანო? ჩვენ საინტერესო ექსპერიმენტები ჩაატარეს მეცნიერებმა. მაგალითად დალაი ლამას, ეს იყო წლების წინ National Geographic-მა და სხვა ხანგრძლივ მედიტატორებს, ასე ვთქვათ,. აკვირდებოდნენ მათ ტვინს და ნამდვილად ეს იწვევს, რასაც შენ ეძახი ფიზიოლოგიურ ცვლილებას. ტალღები, ტვინის ტალღები ან არ ვიცი, იცვლები. ნეიროგადამცემები სხვანაირად მუშაობენ, მაგრამ შენ ყოველდღიურად განიცდი ამ ცვლილებას, მაგალითად ლუდს დალევ, ესეც გცვლის. შენ სტიმული გამუდმებით გცვლის. და მედიტაციაც ესეთი ერთ-ერთი ასეთი სტიმულია. მაჰამუდრას მეთოდში. შენ ნელ-ნელა ცვლი საკუთარ, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ ფორმას ისე, რომ შეძლო პირდაპირ შეცნობა საკუთარი გასხივოსნებული ბუნების. ეს კენჭი თავიდან ნელ-ნელა გაძლევს უნარს, რომ შეანელო ფიქრები. აი როგორც ძაღლი რომ კუდს დასდევს, რომ ეგრე აღარ სდიოს საკუთარ ფიქრებს. შემდეგ შინე ობიექტის გარეშე გაძლევს უნარს, რომ შენი ენერგოსხეული გაიშალოს, იმიტომ რომ შენ ყოველდღიურად საკუთარ თავზე ხარ, ასე ვთქვათ, შემოხვეული, შემობოჭილი ამ შენს წარმოდგენაზე თუ ვინ ხარ შენ. შინე ობიექტის გარეშე გაძლევს გაშლის განცდას. შემდეგ, მესამე ეტაპზე, როდესაც ასხვავებ რა მოძრაობს და რა არა, გიჩნდება დარწმუნება. ამას ეძახიან რწმენას, რომელიც შენი პირადი გამოცდილებით დგება. მაგალითად, იგივე რწმენა, რაც გაქვთ თქვენ, ეს რელიგიურ რწმენაზე არ ვსაუბრობ. ეს არის იგივე რწმენა, რაც გაქვს მაგალითად შენ გრავიტაციაში. როდესაც დადიხარ შენ, არ ფიქრობ, რომ უცებ ცაში აიწევი, იმიტომ რომ გამოცდილებით გწამს, გჯერა, იცი გრავიტაცია. ამის შემდეგ, როდესაც უძრავი მოცეკვავე უძრაობის იოგის დროს, როდესაც შემოტრიალდები და შეხედავ ვინ მედიტირებს, აღმოაჩენს, რომ თვითონ ეს მოცეკვავე უძრაობა არის, ვინც მედიტირებს. გაგცა პასუხი? გაგეცი პასუხი შენ კითხვაზე? მე ახლა ეს მარტივად გადმოგეცი. იმიტომ რომ ენით გესაუბრებით, ამიტომ უნდა გავამარტივო და მარტივი სიტყვებით გადმოვცე. როდესაც უკვე შინე ობიექტის გარეშე ეტაპზე ვართ, ეს არ არის, რასაც მე გელაპარაკებით, რაც არის ჭეშმარიტება, არამედ ის, რისკენაც ჩემი სიტყვებით მიგითითებთ. აი, რისკენაც მიგითითებთ, თქვენ უნდა განიცადოთ. ეს არის თითი. ეს არის ზარი. თითით მიგითითებთ ზარზე. რაც არ უნდა ვაქნიო თითი ან მიგითითოთ ზარისკენ, თითი არ რეკავს, იმიტომ რომ თითი ზარი არაა. ეს არის ანალოგია. ჩემი სიტყვები არის როგორც ეს საჩვენებელი თითი. მაგრამ ისინი არ ვერც აღწერენ და ვერ წაგიყვანენ ბოლომდე, იმიტომ რომ სიტყვები შეზღუდულია. ეს სიტყვები შეზღუდულია ცნებებით. აი, რამდენი თქვენთაგანი საუბრობს აქ ორ ან მეტ ენას კარგად? აი, საკმაოდ ბევრს. ანუ, რა ენაზეც ფიქრობ ახლა, გადადი მეორე ენაზე. იფიქრე ამ მეორე ენაზე, რაზე ვსაუბრობდით ახლა, რას განვიხილავდით. ხო შეიცვალა ოდნავ? ოდნავ მაინც. იმისათვის, რომ მოვახდინო კომუნიკაცია თქვენთვის, მე უნდა გამოვიყენო სიტყვები. პოლონური არ არის ის ენა, რომელიც მე ვიცი და ვსაუბრობ, უნდა გამოვიყენო თარჯიმანი. მიუხედავად ამისა, არც ერთი ჩემი სიტყვა, ან მისი სიტყვა თარჯიმნის არის რეალური. არის ჭეშმარიტება. ისინი მხოლოდ მითითებები, მინიშნებებია იქითკენ, სადაც თქვენ განცდით და პრაქტიკით უნდა გაიხედოთ. გვაქვს კიდევ კითხვები? კარგი, ონლაინ კითხვა მომეცი და დავასრულოთ. რაო გადამითარგმნეთ? არ მესმის სამწუხაროდ თარგმანა. ტანტრა გააკეთე. ეს ძალიან ხშირია. რომ ჯერ კიდევ უნდა, ასე ვთქვათ, მოხნა მიწა, რომელშიც უნდა დათესო შენი პრაქტიკა. მგონი კითხვაში იყო, რომ მეშინია, როდესაც ვაკეთებ ამ პრაქტიკასო. ამიტომ რეკომენდირებულია, რომ ტანტრული პრაქტიკა გააკეთო, მაგალითად 6 თვე, ერთი წელი. და შემდეგ შეეცადო მაჰამუდრას პრაქტიკა. ეს არის ყველაზე უფრო სწრაფი მეთოდი, რომ ამ შიშს მიღმა წახვიდე. შეიძლება მხოლოდ ერთი თვე დაგჭირდეს. იქიდან გამომდინარე თუ რომელ ტანტრულ პრაქტიკას აკეთებ და შენ თვითონ რამდენად ინტენსიურად მუშაობ. კი, შეგიძლია შიში დაძლიო, მაგრამ ეგ უფრო დიდ ხანს მოითხოვს, ვიდრე ტანტრული პრაქტიკა გამოიყენო ამ შიშის გარდასაქმნელად. მაგალითად, ვაჯრასატვას პრაქტიკა არის ძალიან კარგი შიშისათვის, ან დაბრკოლებებისათვის. 21 Tara's works too. 21 ტარას ხოტბა ამ ლოცვის წარმოთქვა თავისი ვიზუალიზაციითაც ძალიან კარგია. და რა თქმა უნდა, იმის გაგებით, გააზრებით, რას მოიაზრებს ეს ტექსტი, ანუ მხოლოდ ტიბეტურად ამის წარმოთქმით არა, ასევე ტექსტის გაგებით. 21 ტარას ხოტბა სურიაგუთბას მემკვიდრეობითი ხაზიდან, რომელსაც მე გადმოვცემ, მე ატიშას მემკვიდრეობით ხაზიდან არ მაქვს ეს სწავლება მიღებული. სურიაგუფთას მემკვიდრეობით ხაზში, როდესაც მიიყვები ამ 21 ტარას ხოტბას, ის შენ ცნობიერებას, ასე ვთქვათ, გვერდს უვლის და შენ არაცნობიერი მიყავს, ასე ვთქვათ, ხელჩაკიდებული მაჰამუდრას გზაზე. ისე რომ შენ ამას ცნობიერად ვერ იაზრებ, მაგრამ ეს მაინც ხდება სიმბოლურად, არაცნობიერად. ასე რომ თუ გიჩნდება შიში გიპყრობს, როდესაც მაჰამუდრას პრაქტიკას აკეთებ, შეჩერდი და გადადი ტანტრულ პრაქტიკაზე. მაგალითად, ვაჯრასატვაზე ან 21 ტარას ხოტბას პრაქტიკაზე. ამის ინსტრუქციები არის ონლაინ, არის ვონგი, ანუ ინიციაციები, არის ჩემს ვებსაიტზე, არის ასევე გარჩენ რინპოჩეს ვებსაიტზე. ნახეთ, იქნებ ვინმე ჩამოდის აქ კრაკოვში, რომ პირადად მიიღოთ ეს ინიციაცია. რა თქმა უნდა, ჯობია პირადად მიიღოთ ერთ სივრცეში დასწრებით მიიღოთ ეს ინიციაცია ვონგი ტანტრული, მაგრამ თუ შესაძლებელი არ არის, ეს ონლაინაც მუშაობს. მე მაქვს პრაქტიკა, მე მაქვს სწავლება. ონლაინ ვაჯრასატვას შესახებ. ეს არის ცალკე როგორც პრაქტიკა და არა მთელი ნუნდრო, იმიტომ რომ ნუნდროში ერთ-ერთი ნაწილი არის. ჩვენ გვაქვს ჯგუფი, რომელიც აკეთებს 21 ტანტრას ხოტბის პრაქტიკას. It's out there for you. არის, შეგიძლიათ ჩემს კალენდარზე ნახოთ სტუდენტური პრაქტიკის ჯგუფები. მათთვის, ვინც ახლა იწყებთ მაჰამუდრას გზას, რომლებსაც ჯერ არ გაგიაზრებიათ, არ გისწავლიათ ოთხი ჭეშმარიტი აზრი, რომელიც გონებას დარმისაკენ აბრუნებს, ჩვენ გვაქვს ამის პრაქტიკა. ლილით, აი შენ ადექი დაენახე ხალხს, ლილითს აქვს ჯგუფი, სადაც ის არ ასწავლის, მაგრამ უბრალოდ ეხმარება სტუდენტებს განიხილოს ეს ოთხი ფრაზა, რომელიც გონებას დარმისაკენ აბრუნებს და ეს აუცილებელი საფუძველია. ასევე არის 21 ტარას და ვაჯრასატვას ჯგუფები. მგონი დღეს უკვე საკმარისი იყო, ხვალ შევხვდებით ისევ ერთმანეთს. დღეს საღამოს თქვენი კენჭით. ეს კენჭი თქვენია უკვე. ან კენჭის გარეშე თუ ეს ეტაპი დასრულებული გაქვთ. სცადეთ და გაარკვიოთ მაჰამუდრას რომელ ეტაპზე ხართ. ხართ შინეზე ობიექტით თუ იქნებ უკვე წლები ამას აკეთებთ რაიმე სხვა მემკვიდრეობით ხაზზე და ახლა მომდევნო ეტაპი უფრო შეგეფერებათ. გაარკვიეთ მაჰამუდრას რომელ ეტაპზე ხართ დღეს. See how it feels, where it feels to you. შეიგრძენით, რომელი არის უფრო ძალდატანების გარეშე. მხოლოდ ჩემი მოსმენა, ამ ინსტრუქციების მოსმენა ფუჭია. რაც არ უნდა აგიღწეროთ, მოგითხროთ თქვენ პიცას შესახებ, თუ პიცა არ გაგისინჯავთ, ან არ აქვს მნიშვნელობა რამდენი პიცის რეცეპტი არ უნდა წაიკითხო, ვერ გაიგებ პიცას რა არის სანამ არ შეჭამას. Gewandi Nyurduda Chi Sa Go Shall we pack things up? Yes, please. I will. Oh, okay.